მოგესალმებით TIAGE-ზე მოდელი ნანუკა გოგიჩაიშვილი ბიზნესმენ ნიკოლოზ ნაყოფიაზეა დაქორწინებული. მათ ცოტა ხნის წინ მეორე შვილი შეეძინათ, რომელსაც ავა დაარქვეს. ნანუკა ორივე ორსულობის შემდეგ საოცრად გამოიყურება და მარტივად ახერხებს ფორმის შენარჩუნებას. ის საკმაოდ აქტიურია სოციალურ ქსელებში. მის გამომწერებს კი გაუჩნდათ შეკითხვა, როგორ ახერხებს მოდელი ასე კარგად აკონტროლოს წონა. რაც არის ეს არის, ერთი ვიცი სასწორზე წონას არასოდეს ვაკონტროლებ. ამ ორსულობაზე რამდენი მოვიმატე არ ვიცი, თავს ციფრების კონტროლით არასდროს ვიტანჯავ. ორივე ორსულობაზე ვიცოდი, მოვიმატებდი თავად, ბუნებრივად დავიკლებდი. წონის პრობლემა როგორც წესი არ მაქვს ხოლმე, რომც მქონოდა ალბათ ეგეც მოგვარებადია. მთავარი ყველაფერში სურვილია, წერს გოგიჩაიშვილი სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.